ხოლმე ჩამომიტყდა ეს ფარი. აი, ბატონო. პალავე, მეგობრებო, გავახოთ. წავიკარგე, არ ვკითხოთ, იმიტომ რომ ახალი ტატო გავიკეთე და ვეღარ ვახერხებდი ვიდეოების ჩაწერას, გამოსვლას და მუშაობას. იმიტომ რომ არ შეიძლებოდა რაღაც მიზეზების გამო. ხო და აგერ დღეს გამოვედით 4-5 აკლია. არ ვიცი, ვიმუშავებ ალბათ 6-მდე, 7-მდე და მერე ღამე კიდე გამოვაგრძელებ და ვნახოთ როგორი მუშაობა იქნება. ეხლა 30%-იანი ჩართული 4-მდე. ბაშაულბაშო რაღაცა ამდენია. ეხლა რა წავიღოთ ახლა მაინც. ხო და ნახოთ მოკლედ დღეს რამდენს ვიშოვით რა მიზანი არის 100 ლარი გჭირდება ყველა ვარიანტში. მიზანი გვაქვს 100 ლარი. წავედით. შევეცდები აწი უფრო ხშირად ავდა ხოლმე ვიდეოები. რომ მოვხოდოთ ჩვენი არხი. სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებთ, აქამდე დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოხსნით ხოლმე ახალი ვიდეო. ავალ თქო ავიღებთ ამ შეკვეთას, რომელიც სად არის? ავიღებთ 6 ლარას და ეხლა ნახოთ რა იქნება. რა მოხდება? მოხდება. ატოლეზეა დაგვაჯარიმებს, ასე რომ შევიდეთ ტროტუარზე. ასე გავაჩეროთ. ცოტა გასარცხია ჩემი მოპედი, მაგრამ არა უშავს. გვეპატიება. კი. ოჰო. ჩავრობთ ჩამხტი. A few moments later. გამარჯობა. გამოდიოთ. აქვს. აი. მოხ ხოლმე ჩამომიტყდა ეს ფარი. ეს ფარი. მთლიანად ჩამოტყდა ჩემი. ანაირად ჩამოტყდა, არ ვიცი. მაგრამ დარხეული მაქვს. არ ვიცი როგორ გავაკეთე. სოფში და მუშაობას მივაგრძელებ. კაროჩე, როცა ვიდეოს დაწყებას, როცა ვიდეოს გადაღებას ვიწყებ, მაშინ ხდება ვაფშე ყველაფერი. აი, საერთოდ ყველაფერი მაშინ ხდება. ეხლა უნდა წავიდე სახლში. რამენაირად გავაკეთე და გამოვიდა ისე სამუშაოდ. აი. ევედი. ეხლა მომცა ბიანგი შეკვეთა, 7 წუთში იქნება აი ესო და დავალოდე სახლში აღარ ჩავედი გასაკეთებლად წინა ფარის ამ შეკვეთას წავიღებ და ვიდეო თავით მერე გავაკეთებ. ახლა მეტი გაძვს და რანაირად მოტყდა, იქიდან ჩამოვარდა ხო. ცოტა პრობლემაა ეგ, მაგრამ არა უშავს. ადურად მოსაგვარებადი პრობლემა. დავალოდოთ ახლა 7 წუთი, ნათლარად ჩამეგდა. და მიმაქვს აი აქ. სოკრატე. შემედია მასახი არ დავალოდები და უფრო მალე მომწოდება. ეს მზად იყო. 4 წუთი რო იყო დარჩენილი, შევედი და ვკითხე. რამდენ ხანში იქნება კი და მზად არისო. არა, რამდენ ხანში იქნება, რაღაცას მაბავს ეს. ლისისკენ? ორალი, კილისი. 15 არ ვიცი. მან ვერ გაიხანა, ოს არა ვეღარ. რა და ანტიმიზმი. აი, არ ვიცი. ეხლა უნდა წავიდე და დავიარო სახელოსნოები. სახელოსნოებს რო დავივლი, მერე თუ ვერ ვიშოვებ ერთად. დიდი ალბათობით ვერ ვიშოვე კიდეც. და მომიწევს გადასვლა დიდობაში. მან რო არის გორგია, მან შევიდე და ვიყიდო მყარი ხამუტი. რო დავამაგროთ ფარი. ხო და ამ შეკვეთილს მივიტანა უჩალიშებუსე და მერე ისევ გამავალ სამუშაოს რა. ხო, ეხლა დავტოვე შეკვეთილს პიკაპში. ეხლა წავალ ფარს გავაკეთებ წინა ფარს ჩამოტექილი რომელიც არის. და მერე გავაგზავნებ სამუშაოს. ავად. არის ხალხო, გავაკეთე ძალიან ხოწეა. ეხლა ჩამგრონის პიცა და მე მაქვს აი რა, წეგან სადაც წავდგეთ დაახლოებით ისე ვიქნი აქვს. დამწერა 5 ლარი და წავედით, ავიღოთ, მივიტანოთ. ეს სად გადმოდის? აი ზებრა არის, აი აქ, ხო? ზედმეტი 10 ნაბიჯის გადადგმა არ უნდა თქო. ოპა. ავიღოთ უცებ ეს შეკვეთაც. 533 მინდა. მადლობა. ჩატავა სიტის ბოლო. აი, ესე მექნება რესეპშენში უნდა დავტოვო. ოკეი. წავედით. ნაუ, ეს ქოთო ჩავიდე ხო. დიდი წერო დავარტყა. ესე ვერ ვიზავ. რა, შევშალოთ ქვეითებს ყველი გზაზე რო იდგნენ. აი, მე წესით ახლა ესე პირდაპირ წავიდა მაღლა ავუხვიო. ძალიან ასე და ვიცი რატომ ახავინებს ვერ მივხვდი. ანუ ეს შემიძლია წინ წავიდე, ახლა აქზე ავიდე და ისევ იმ გზას შევუერთდე, რომელ გზაზეც ესე უნდა გავიდე, ესე კრუგი დავარტყა და ესე მივიდე. და არ ვიცი ეგრე რატომ ისეთ. აი, რა. გამარჯობა. გემრიელად ვარ. არაფერს. ო, რა ვიკერბია ძმა. Let me take their ass back to the club real quick. Touch it, bring it, pay it, watch it, turn it, leave it, start format it, touch it, bring it, pay it. ყველა ყველა ჯობია უფრო სწორად. არა, აი, მასწონა დრევოს ეგ უნდა ჩავიდეთ და გამოვიტანოთ. აა, გამოსვლა. უნდა პროვიყო და დავასწორო. წავედით. ნაპირზე. ნამდვილად ხო იყო ცობის კეტი. ცოტა. და შემოწმე ისიც შემეძო ხო? მანგო. აი არ შემეძო და მატყუება რაღაცას. აი, წავედით. ეს კაი რა უნდა, ხო რა გამიტანდა. ხო. ო, რა კარგად გრილავ ბიჭო. გამარჯობა. 479 რამდენ ხანში იქნება? 478 კი. 19. ხო. 479. მადლობა. ო, ესე ზადა, ხო? როგორც მეგობრებო, ასე ზად უნდა იყოს. ნუ 2 წუთია წერა და 10 წუთი დამატებით უნდა თქვენ და დრო დავტოვე, მაგრამ არა უშო. აი, რა ყველა ვიდეოს ახლა და ისე უნდა ჩავდო. ნუ არ დაგვეცი, ანუ ახლა ჩავაწვიო. მაქსიმალურად 2 მოდროა. აუ. ნუ ფილა წავედი, იმიტომ. Let's go. ეს ადგილი რომ მეზიზღება, ისე არც ერთი ადგილი არ მეზიზღება, იმენა. ძალიან ცუდი ადგილია, აი ძალიან. ჯერ მხედველობა აქვს შეზღუდული ისე თან, რომ შეიძლება ძალიან ცუდად შეხვიდე მოსახლეობაში და მანქანა დათუნდეს. კურიერი რა ის კურიერია კედლებში ხედვა რო არ დაიწყოსო, იმენა ნათქვამია წვეთში რა. თორე წვეთი არ დაღურილა ჩემი და. Mission has this აუ გემრიელად ვერთ. ეს მადლობის გადახდა ეხლა? ხო? არა, იმეტო. და დავტოვოთ მალე. გამარჯობა. 926 მინდა. ეს არის? კი. მადლობა. კარგად. მადლობა. კარგად. აი, ეხლა ჩემი მთავარი მიზანია ეს ყალცხელი მივიტანო. მათ შეიძლება, მაგრამ რომ ძალიან უნდა ვიჩქარო. იმიტომ რომ ცივი ხინკალი არ არის გემრიელი და ძალიან ცხელია, ხევია ვეღარ ვიჭერ. და მომპედ იყოს ტრაშია, ჩემო. არა უშავს, წავედით. ტორმოზის ბორბალი რაზეც არის ის გვალი რაღაცა. ისე გაცხელდა, რომ წესიანად აღარ ატორმოზებს. მართლა პიზდეცია, იმენა ძალიან ცხელა რა, აი ძალიან. მოვოდით მოკლედ ხალხო. და ვნახოთ ეხლა ცხელია თუ არა. ოკეი, ბატონო. წავალოთ ხო? ოკეი. ოკეი, ჩავიჩი ხა. აა, პაპუსა ვიწახდე ჩემს ავაცე. ძალიან დიდი ხანი ხეტოდი მაგას სხვათა შორის და ხო, ძლივ დასრულდა და ეხლა შემიძლია საათს მინდა იქ გავიდე. მინდა კიდე მოზეუსვია, მაგრამ მაინც. ხო, სანამ ამას ავიტან, აქამდე გამოიწევი და ხედავ ლაიქად ვიდეო. როგორ გამოგჩეთ? სხვა ვიდეო. აი, ეს დავტოვოთ ესე. წარმომნიშნულია please leave order at customers. წერა როგორ ქნება? ორი თითი რა. ოკეი. ორი თითით რა შევავაც. ხო და რაც შეეხება სხვა ვიდეოებს, ჩელენჯებიც იქნება თუ ვნახე ვინმე ისეთი, ვინც იმუშავებს მაგალითად ლოზე ან ვოლტზე ან ვოლტის გარდა სხვაგან. თუ მუშაობ, ხო, გლოზე ან ვოლტზე ან სხვაგან სადმე და თან მე მიყურებ, მინდა ესეთი ვიდეოს გადაღება, სადაც იქნება ორი სხვადასხვა კურიერი, მაგალითად ერთი ვოლტიდან, ერთი გლოვოდან, რომელსაც ექნება კამერა და გადაიღებს მაგალითად 4 საათი და იმ 4 საათის განმავლობაში რამდენს იშოვის, შევაჯამოთ მერე რა. თუ არის ეგეთი ვინმე, ვინც მიყურებს, აუცილებლად შემეხმიანეთ. Instagram-ს დავტოვებ აღწერაში აუცილებლად. და შემეხმიანეთ გადავიღოთ რამე საკაიფო ვიდეო და აქ დაიდება ის ვიდეოც, რომელსაც გადავიღებთ ერთად. აი. მე მაგ მხარეს არ მივდივარ ხუთრად თვითობეტას, იმიტომ რომ გადათხრილია მთლიანი თავისუფლება. ლაგამბა, შევიდე? გამატარებ რაც. გამატარე ეს ხო ლაგამბაა. ხო არა, ეს ლაგამბაა. ლაგამბასთან რო შევალ პირობში. აი ეს კორპუსია წეს. ოთხ ხო. აი ეს შეკუთვას დავტოვეთ. ოპათ ერთ-ერთლად. მადლი ზამო, აქედან ესე ვერ ამოვა. ზრომი არის მომიტის, მაგრამ ავიღებ ამას. წავედით ტაქსში. 11 ლარიანი შეკვეთა ასტორებს. მოიკიდა რუსო. კურყული კლუბში პატარა. იდეალური. ჩავლახა უცებ კლუბ შაურმაში. ავიღებ ორივეს, მერე ისე ამოვალაქეთკენ, მერე ისე დავტოვებ და მე წავალ სახში ცოტა ხანი დავისვენებ, თორე ძალიან ხშირია. ვერ გავიგე სვამაც მართული. თონია შეკვეთა? კი. გემრიელად ვიყ. მადლობა. არა. აი. ესეც მოიგე. 13 წუთი რანაირად ვარ დაგვიანებული ძმა. 6 წუთში აქ გავჩდი. მეაღრის ქუჩა. რატომაც რაღაც ქუჩა. ეს უნდა ჩავიდე? არა, შევთავდი ეგრე. გავიტანე. აი აქ მადლობა რომ აი ხო შეკითხას დავუტოვე უკვე. და უკვე ისეთ სიცოცხლეები დაიწყო, რომ ძალიან დავიღალე. ამას პლუს აი შედლად ამას აღარ წავიდო. მოდი? აი ჩავალე ხო. და მაქსიმუმ ლერნინგი არის არა. აი შევახო სახლში. ტელეფონს დავტანი, განმასწავლეთ კომპიუტერში გადავიტან. ცოტას მოუთხოვდები და საღამოთი კიდე გამოვა რა. ავოდი. გამოვედი ხო, მაგრამ ძალიან ცუდი ამბავი მაქვს, ნუ ჩემზე ადრე თქვენ შეიტყობთ ვიდეოს სახით რა. რო ვიღებდით თურმე ამის რეჟიმზე მქონია GoPro დაყენებული და დღე რაც გადავიღე, ყველაფერი გაფუჭებულია საუცხოო და აი ძალიან ცუდად ჩანს დღე რაც ვარ გადაღებული. მოდის ვიხდი მაგის გამო. მაგრამ ეს ფაგზე არ მაქვს, უნდა დავდო ეგეთი. იმიტომ რომ მაშინ მომიწევს ახალი ვიდეოს ჩაწერა და ახალ ვიდეოს ფიზიკურად ვეღარ ჩავწერ, იმიტომ რომ დღე უკვე ვიყავი გამოსული მაქვს და და არ გამოვა მასე ვიდეოს ჩაწერა. და ეს ერთი ვიდეო მაპატიეთ და მეპატიება იმედია. აი ეს ცოტა ჩამოვწიოთ ის. ერთხელ გვაქვს წავალ ბენზის ჩავასხო. ეხლა მომცა რამოს მოგშავა, მაგრამ მაქვს აი აქ 8 ლარი დამწერა რომ 20. წავიღოთ რა ჩემი გამოდის. მოვედი, მაგრამ ოხ, ჩემი დროს ჩავხდი. გაიმარჯობა. ბექა ხო? ბექა ხო? გემრიელად ვარ. არაფერს. ოპა, ახლა მარჯანიშვილზე მომწევს რაღაც ხო იცი რა. 39 მანათესიანებს არ ვიღებ. შესაძლოა რომელსაც ეში არ უნდა. ანუ მე რო დაუბრუნო რა. ანუ 8 ლარად. ანუ 30-იანია ჩართული და 8 ლარიო და რა. ეხლა ამას წავიდეთ საბურთალოზე. იმედია ჩააგდებს 30-იანია ჩართული. ოპა. ოლტმარკეტი უნდა წავიდე წამოვიდე 23 წუთში იქნება. არა. 23 წუთი და რო დაეწერა ერთი 20 ლარამდე ზედის სამონები დავალდებოდი, არა 9 ლარად. არა. ოკეი, ხო, წეგან ჩამიგდო Flower Bar-ი გალერეა. 30 ლარი დამეწერა 12 კილომეტრში. და ვიყერა მაინც ესე ყველად 4 ლარიანებზე და 5 ლარიანებზე გაკიდება ჯობია ამხდა და ავიღო რა და მიმაქვს ძალიან სხვაგან, მაგრამ არა, ძალიან სხვაგან არ მიყვა. ეს ხო დავაკუთი. მე ვფიქრობ შენ რა ხო ვერ გეშავა. ძალიან იდეალური, ძალიან. არო ბიჭები, ვარო. აუ. ამატარეთ, ნო. ამატარეთ ბიჭებს ვენაცვალე. აქ გავივლე. ეს კი, ეს მანქანა ეს რატო აყენია? აა, უკან კლუბია, სულ დავაუწყე. ეს აღარი ვარ, რატო აყენია? არა, აქ უფრო მაღალია. ო, როგორ? აა, იქიდან მოვა. ო, ო, ეს ხარო. ო, ეს ხარო. ო, ეს ო, კიბეებია იქ, აი რა ჩავა. ო, ეს როგორ ჩავა? აი, ჩავწეს. არა, წეღმა პატრონმა თავისუფლების მხრიდან მივდიოდი და მაქედან არ შეხვედრა. არ შეიძლებაო. არა და დადიან კურიერები, ვიცი. აქედან რატო არ შეიძლება შესვლა, არ ვიცი. დღე რო ვიყავი ჩვეულებრივად გამატარეს რა, რაო. და აქედან მითხრა. შედი უღალ დარდალეწო, მოპედი უკვე გავარტყი ქვედა ის და მაგიტო. მაგაზე მითხრა. ზოგი პოზიცია ჯიგარია ეგენა. აი, ჩავედი, როგორც იქნა. ოკეი, ახლა უნდა გალერეა. გალერეა სანამია. აა, აა, და არ მინდა ნამდვილად პოლიციამ ავაჩეროს. აი, იქ ხო, პოლიციამ არ მინდა დამინახოს. ასე რომ წყნარად ეტაპობრივად, ნელა გავადარ. აუ. ახლა მწერს საპორტი Flower Bar Galleria ობიექტს თქვენ ავარიერო გადავსვე შესაძლებელია და ეს დაკეტილია. ჯერ დაცასთან ერთი 15 წუთი ვეუბნებოდი რომ მეთქი ასაღები მაქვს შეკვეთა. ბოლოს ვიტყვი რომ დაკეტილია, მაგამდე მითხრა რაღაცები. ხო, დავი როდის დამივეკავენ ტელეფონზე რომ ასე რა ქვია. გამოვართვე შეკვეთა. აი იმედია ყოველები არა, ხო? Special for home. აა, ვიცი. ალა. ოკეი, გალერეასთან ვარ. გალერეასთან. კი. კარგი. და გამოვალო, სავალოდო. მეთქვის ეს აქ როგორ ცხოვრობ? კურიერს, ან მოპედის კურიერს რომ ნიშნავენ ესეთ რაღაცეებზე, რანაირი გასწორდა. და მე კი ჩავდებ ეხა იცი რომ შეიწუჭება, მაგრამ ა ვაზებია ვარდი? მაშინ ეს შევდებ. ეს შევდებ. რანაირა? აა, ვიცი შენ იყავი მან ოი ეს შევიდო. აა ეს ოფიციო სოლოძის ეს არ შედის ამის ზევი. შედი არა იქ არის ყველა. არის ყველა და ეს ჩამოდი. ეს არ შედი. აი ო შედი. ცოტა კი დაუკუჭა. აუ კურიერს, ან მოპედის კურიერს რომ ნიშნავენ ესეთ რაღაცეებზე, რანაირი გასწორდა. და მე კი ჩავდებ ეხა იცი რომ შეიწუჭება, მაგრამ ა ვაზებია ვარდი? მაშინ ეს შევდებ. ეს შევდებ. რანაირა? აა, ვიცი შენ იყავი მან ოი ვანდრად. ეს შევიდო. აა ეს ოფიციო სოლოძის ეს არ შედის ამის ზევი. შედი არა იქ არის ყველა. არის ყველა და ეს ჩამოდი. ეს არ შედი. აი ო შედი. ცოტა კი დავფუჭა. აა, ხო, რა. აუხდა, აბა. უკანაც ვერ დაებრუნებს, რომ დაკეტილია პედალები და ქალიც წავიდა. აი, ესე უნდა მომონდეს ამენაირი. მაინც ვაზებია და არაფერი მომარებს. შეფოთა ცოტა დაიკუჭა. არა, უკვე შეიძლება ხო არა? არა, ავი. მოვიტანეთ ძელი, რამდენი ხანია მოვდივარ? მე 19 წუთი გავუვიმანე. ძალიან მოვიტანე. შეგვახსენე რომ გამოიწერდა და დავაგაიქო ვიდეო უეჭველია. 100%. არა ტრანკულა მოვა. ჩემ უნდა 120 21 ნომერი. გამარჯობა. Thank you. You're welcome. Hi. მოვიტანეთ 27 შეკუთვი ჩავხურეჩი. თუ მჯეროდეს. ბონუსი არის 4-ად კიდე არის. აა, ნახოთ. ჩავიკითხოს კარგად. 4-ში ხო? აა, ანუ 4-ში კიდე 5-ზე. So? კაია, წავედი ხა იტაჩი საბურთალოზე გადავალ, იმიტომ რომ აქ მუშაობა არ მინდა ძალიან ცუდ შეკუთვას ჩამიგდებს. თან. Здорово, наша. გიჟი ვარ, короче. ანუ გადავხტები? კი რა, უმპეს დავასკდები. მაგარი კითხვები ვაწუხებს. ოკეი, წავად ახლა იტოქში საბურთალოზე. Let's go. მოკლედ ხალხო, მოვედია, ველოდები დაახლოებით 21 და არაფერი ჩაადა. ხოლო მივდივარ ახლა სახლში, იმიტომ რომ მუშაობა აღარ არის, ვაფშე თან. აი, მომხსე ციტი შევა. ჯამში არ ვიცი რამდენი გავაკეთე, ეკრანს გამოვარდება. ნოტა ვადიქებ. ფოტოსაც ჩავყვე და ხო რა. რამდენი გავაკეთე სახლში დღეს. დღე რაც შეეხება ბოდიშით იმისთვის, რომ დებილურად გადავიღე. ღამის რეჟიმი მქონდა დღეზე ჩართული და კადრი საშინლად გამაფუჭა. იმედია ძალიან ცუდი საფრთხეც არ იქნებოდა. ხმასაც მოვაგვარებ, მედია მოდი მაქვს. მატომი და კამერა. კამერა კი არა და მატომი და მიკროფონი. და ეგ არა. მიკროფონსაც რო დავიქრე, მერე ვაფშე მაგარ ვიდეოებს შემოგთავაზებ, იმენა ძალიან მაგარ ვიდეოებს რა. ავედი, ახლა აბა 5 შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.